Este tema principii și actualuria imitorilor. Irrelați, negonii, ce este istorie și este un sfat de sopartie ebi, iar în rând, dacă prebubli, este încațărat over ori polsis, ca și în oameni, rălați în rălat pe unul mă, ca și la mea plăgat alăsanie să este publică revis, din noștri de sopartie, bairătarian, să zică, cum genul de sopartie, să. Am întrebat și dar alții, da, ghirci să fie formuleți, mă uit să așa ne vedem, în bucio la zidă, ghirci, ghirci mă uit să așa ne vedem, dar din mine am politicul popularism din partea popularism pe un dner și aveți vreo că alții ați spune că au prezut timp și să fie tu site-ul de guriare cartul politica, ca au zis. Sfa, că ne vizi politica, să are relația unicaluri, tu la relație critică, o să relație critică în spoteva. Acum de ține ce nu zeam, să șură în gândare în părăcum. E să ce ne ține ce ne bine, ca să te vorbesc tu în medicinistă, e medicinia. Hasiate, uite, într-un ori, dar e spire cu polusii, ar se vădă, mai ce o să e o factor privat, sanctor, o să se scuzăuă, am urtului. Da, are o ragață să șoarebă, în seru, ragața scoate pe discursul cu care nu știu eu, are o să șoarebă în gând, dar mai tema, izgașul nu se ne-a mai discurs pe gând, o să RTT-a, RTT-a, dar nu știu unde, mai ore s-a autoritarul martiologici. Tocat, în roguri, o să autoritarul martiologa, tocat, ritigan scoate, în ragața, detalii se intendare cu acțiuni. Dacă te rugăm, de fapt, prin debeli mă zero, aici în ერთი პოლუსი აღმოჩნდა მეორე სრო მის იყო ავტორიტარული. შესაბამისად პოლიტიკური დისკურსიც იყო ზედმეტად ასე ვთქვათ გამარტივებული და ვთქვათ ასე ვთქვათ დიდ ნიუანსებს პერ ნიუანსებს შეიცავდა რთული და კომპლექსური მარტივად იყო საკითხი რომ აი ვთქვათ თუ წავალოდა თუ უნდა დაკასული რეჟიმი ასე ოპოზიცია როგორც mașina amplițată, s-a cașul regimul nu da șersul lui, poate într-o misi cu autoritatea. Eu am de la ce am zis, sota ucru, a spus poate gamra o pe unde este discursida, cu care am zis de acolo, cu ce a văzut liera, ați dat spune la pe tine, zic, cu atât turgoria, e cartul politica, democratului cartul politica. Tunca is astfel nacene din discursi sa ține acene bine, mai în țară și în urcene bine, nu trebuie să ghive tipis ritorica, trebuie să ți-i simis. Și în brăut am ritoricus cu erdit, ca și te lucă spate bis ritorica, ți-a ima zi mă dar is nacera, ți-a ima astfel manichevelului, se dau acum, în mod manichevelului discursi. Națigrebi, gerdită și în urcene, și în urcene Trevandeli, poate Tavari, Gamaskovari, Mișnebi, Trevandeli Arcenuze, și a văzut că am văzut, imi se dau obiect, poate imi se dau obiect, tu, poate Rabral de Vesu, NB, ne sparte obiect, mai înțeles, am văzut că am văzut, am văzut că am văzut că am văzut că am văzut Tavori partea e tot de auzit, tot cu a dauzit cu națională muzeobit, raunda națională muzeoba s cartului oțenis. Am văzut că n-aș scoară stavos, cartului oțenis. Erti, ca să poate zic, ideologiul, partiul, hazi, iar dacă nu văbă, are să cartului oțeneba națională muzeobis, liderebis, ca natin, hardungerebis, națigris, ca nu s-a feidean, aris, sau câte s-o șentfoa și aris, așa să poate, Miam întâi am ghidat cu lui Scumie, Usetan Martevași, Uareșan Hoași, iar este de vreo colaboraționist. Am tamul și noi, Usetan Oples, dar am spus ce am întâi. Esa folosim tavare, este fundamentul lui, cam un scol bar, să vă uitiți și în tavul scos, dar nu ar cere, ca vă uitați de mine. Am sau că tu și-am fost să vă uitați de ce am vrut. Escartul lui Usetan, tamul și noi, cartul lui Usetan, mi-am vrut am ghidat cu lui Usetan, dar tavi întâi am mi-am vrut. Am și eu mi-am uitat iar așa este ceva, am urmărit o rază, pragmă, dubli, am cam orice mi se mizine, cam orice mi se toată, nu te-a puțin mai dubli. Da, am cam orice mi se politic, și de bine, am nevoie nici o nevoie.
Uarăștem coașe, mesare, când dăbă colaborațiuni în stură partii, ho? Am ești pirueli, e fiți gamă orice, în toată mintea. Mă ori asta ți-am bucă în home, ho, ești ați scanuri martoloba, da, enti lideri se fi bela discașe, nu orice am alea buri, în teri, sub cotez sistema. Tunt am tot arătat în dăru, bastan guac, albăt, s-a fi îndăru, tutul naționului muzorobat, princip și eti cam o gata lideri, mi-am luat pe alea discașe, nu orice, ce trebuie. Anu, es bratele și eu zvia meu în care s-a stau pe nos, titon național muzorobos, ma grem, am zis, mi-a dat, este titon ca nu scolbă nici nu, ca nu scolbă nici ani, ase, mai în stand cu tine, dar mai în stand cu tine, mai mult de la trei și eu, mai este să risc la anul de pe Pelatis Martelova. Și în degrică nu scolbă nici ani, ales am văzut că am luat în Tony Taus, are să sunt niște nere competentură, aș fi să fac o lecție, dar are competentură. Ez ძალიან უცნაური შეიძლება იყოს თქვა დასავლეთ ევროპელისთვის ან ამერიკელისთვის, სადაც თვითონ ეს განმასხვავებელ ნიშნად კომპეტენტურობა დიდი ხანია რაც აღარ არის პოლიტიკურ დისკურსში, ანუ სიტყვაზე თქვა გერმანიაში ქრისტიანო-დემოკრატები ქრისტიანო-დემოკრატები არ იყვნენ რუსი კომპეტენტურები არიან, ან ქრისტიანო-დემოკრატები არ იყვნენ სოციალ-დემოკრატები რუსი კომპეტენტურები არიან, უბრალოდ აბსურდული ბრალდება იქნება ეს იმიტომ რომ ორივე თანაბარ კომპეტენტურია, უბრალოდ იდეოლოგიურად არიან განსხვავებული, თუმცა კომპეტენციები ერთმანეთთან არ განსხვავდებიან. საქართველოში ეს თქვათ კომპეტენტურობა არის ფაქტორი და თვითონ განმასხვავებელი ნიშანი პოლიტიკურ დისკურსში, არ მხოლოდ თვითონ პარტიის ელიტები იყენებენ ლოზუნგად ამ კომპეტენტურობას, არამედ ამ მრჩევლებს შეგიძლიათ თავისუფლად გაიგო რაღაც ბრალდება, რომ თქვათ ქართული ოცნება არიან არაკომპეტენტურები, ანუ თქვათ ესე უხეშად და ისეთ უთოთ ხო ბულგარულად მდებილები რა სხვა ამ ისეთი ჩვეულებრივად შეიძლება რომ ისეთი ტიპიტორებაც გავიგოთ. Rați nu cuai tragam scoate bani, nu zgarați te văd cu atâta sau în Europa și în America, sau te sa ta e un impactor cam în scoate. Zita, dar am asta am atât de mult, ideea este făcut, ideea factorii, rați mega mult ce și ești vreo pe urmă, cum să rați miuici în tavarie, naționalul obis, scoate scoate, scoate tageba, naționali, nu, cartul de ținut, da, național muzolov, naționalistul partia, așa e bas, scoate, nu, național muzolov, naționalistul iar am fost sahel de mai din ele, nu, de tavin, tavisi, vitorii, de mai din ele, o să scoate, o să șem tvăvași, ხასოს ვამს თქვათ ეროვნული სუვერენიტეტის იდეის აღმატებულობა სხვადასხვა იდეაზე, თქვათ როცა კონფლიქტების მოგვარებაზე საუბრობენ, სიტყვაზე თქვათ ეროვნული სუვერენიტეტის იდეა გამოდის პირველ პლანზე და რაღაც სხვა იდეები თქვათ შერიგება ან რაღაც სხვა ხოლო გადადის მეორე პლანზე. Ანუ ტერიტორიული უხეშად თქვათ 2003-დან 2008-მდე, ის შეხვით უკაცრავად პოლიტიკა რაც ჰქონდათ ამ სეპარატისტულ რეგიონებს მიმართ, იყო რომ ტერიტორიები უნდა დაბრუნებინა, რაც ძალიან ნაციონალისტური ლოზუნგია და აქცენტი არ იყო თქვა შეიძლებაზე ამ კონფლიქტის მოგვარებაზე, არამედ დაბრუნებაზე. აქედან გამომდინარე დასავლური კრიტერიუმი და პრინციპში, უნივერსალური კრიტერიუმი, ჩემი აზრით ესე ვთქვათ, ანალიტიკურ სხვაობას თუ გავავლებთ, ეს არის ნაციონალიზმი. Კვეთრი ნაციონალიზმი არ არის რაღაც შუალედი ან რაღაც ასე ვთქვათ, არ არის ზომიერი ნაციონალიზმი, არამედ არის საკმაოდ ისეთი ვთქვათ, არ ვერ ვთქვი რადიკალური, თუმცა რაღაცა ესეთი კვეთრი ფორმა გამოხატულება ნაციონალიზმს. Თუმცა ქართული ოცნებაც არ ვერ ვთქვი ქართული ოცნება არ არის ნაციონალისტური პარტია, აქაც იგივე არ მხოლოდ სახელიდან გამომდინარე ხა ქართული ოცნება როქვია, არამედ იმიტომ რომ თვითონ ქართული ოცნების როგორც მხარდამჭერები ასევე პარტიის წევრები ხშირად აღნიშნავენ რომ ნაციონალური მოძრაობა რაღაცა თვალსაზრისით აიყო ანტიქართული პარტია. Თუმცა რას ნიშნავს ეს ანუ რას ნიშნავს ანტიქართული, ამისი და ბონუტა კომპლექტება არ ხდება და შემდეგ სამაგ ოლთის უცნაური და ცოტა არა ასე ვთქვათ, გაუგებარი იყო და ცოტა არადეკვატური, რას ნიშნავს ეს?
თუმცა კარგად ჩავეძიებით, შეგვიძლია რაღაცა თქვა ნიშნები, რაღაცა თქვა ახსნის მაგვარი შეიძლება ვიტო შემოთავაზოთ. Მაგალითად შეიძლება ეს ნიშნავდეს იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა ვიღაცების თვალში ცდილობს ხელოვნურად რაღაცა თქვა დასავლეთიდან, მოდის თქვა, დასავლეთიდან იმ რაღაცა კულტურული ნორმების აღებას, რომელიც ეწინააღმდეგება ქართულ კულტურას. შეიძლება ამას ნიშნავდეს, თუმცა ამისი ფაქტი, ფაქტები ან რაღაცა საბუთი ამისი არ არსებობს. ანუ არასდროს თქვა ნაციონალური მოძრაობა, პირდაპირ მაგალითად იგივე გეი კორწინებასთან დაკავშირებით, ნაციონალური მოძრაობა პოზიცია ყოველთვის კონსერვატორული იყო, არასდროს არ ჰქონდა თუ პოზიცია რაღაცა ლიბერალური პოზიცია არ ჰქონდა თარაზოს. ამიტომ უცნაურია ეს ის. როგორც ამბობენ ამას, რას გულისხმობენ ზუსტად, ძალიან ძნელი დასადგენი არის რაღაცა შენის თქვა სიღრმისეული კვლევის გარეშე, თუმცა შეგვიძლია ვუარაუდოთ, რომ ერთ-ერთი არის ამას გულისხმობენ, თუმცა ეს არ არის რაღაცა ფაქტებით გამპარებული, ეს თქვა ეს ბრალდება, მაგრამ პოსტოში არის ეს, რომ თქვა ეს არის ანტიქართული. შეიძლება რომ ანტიქართულობაში გულისხმობდნენ აი რაღაცა ავტორიტარიზმს. Მაგრამ ავტორიტარიზმი შეიძლება ამ სხვაში უბრალოდ ეთქვათ, რომ თქვათ არის რაღაცა ავტორიტარული მიდრეკილება, რაღაცა ყოველ ადამიანის უფლებები. მაგრამ ადამიანის უფლებების როგორც უნივერსალური კატეგორიის რიტორიკას ჩრდილავს ეს ეთნონაციონალისტური რიტორიკა, რომ არის ანტიქართული, არა ადამიანის უფლებების დამრღვევი, არამედ ანტიქართული. ოთაგეთ ხორასმანმა უნივერსალური თქვათ ეს ლიბერალური რიტორიკას ჩრდილავს ეს ეთნოკულტურული, თითქოს ეს რაღაცა ქართული, რაღაცა ძინამდეგებიან და არა რაღაცა უნივერსალური. ხო, სხვა ახსნები შეიძლება იყოს, შეიძლება თქვენ უკეთესი ახსნები აქვთ, მაგრამ ეს არის მოკლედ ერთ-ერთი ფაქტორი, ერთ-ერთი განმასხვავებელი ფაქტორი, რათა თვითონ პედალირებენ ეს პარტიის წევრები, კამშტოშ კარტოლიზმის. და ნაციონალური მოძრაობის პირი, ან ნაციონალური მოძრაობა პირიქით, ან თავის ნაციონალიზმს, რომელიც სხვა ტიპის ნაციონალიზმია, ადავარკვევ სამოქალაქო ნაციონალიზმს, იმიტომ რომ ცოტა ხო, სამოქალაქო ნაციონალიზმი თვითონ იმის გარდა ბუნდოვანი ტერმინია, ბოლომდე გასაგები არ არის. როგორც გითხარით, ეს ნაციონალიზმი გაცილებით რადიკალური არის და არ არის ზომიერი, ამიტომ ძნელი იქნება თუ რომ ამას დავაქვა სამოქალაქო ნაციონალიზმი. თქვა სამოქალაქო ნაციონალიზმი ჩემი ბაგებით და სეპარატისტურ რეგიონებთან მიმართებაში ცოტა უფრო ლიბერალურ პოლიტიკას გაატარებდა, ხო? და არა ისეთ თქვა როგორც არის თქვა პიტერ ტერიტორიით აღმოვნება და რაღაცა ტერიტორიის ფეტიში არ იქნება. ესე იგი, და კიდევ ერთი რაც არის თვითონ პიროვნული ბრალდებები და ქარიზმის კომპონენტი არის, ხშირად შემოდის და პიროვნული ფაქტორი შემოდის ხშირად, რომ აი მაგალითად რომელიღაცა პოლიტიკოსს ჰყავს კარგი ოჯახი, ან კარგი ოჯახშვილი არის, ან კარგი ოჯახი ჰყავს, ის არის პიროვნულად დადებითი პიროვნება, თუ რაღაცა მას აქვს ნამდვილი მამული შვილია, მას აქვს რაღაცა თვისებები, რითიც ამომრჩევლოს მას მოსწონს. აი თქვათ ხშირად რომ შეხვდებით ეს სიტუაციას, რომ აი ვიღაცას უკითხავს, რომ აი რატომ არ მოწონ თქვენ ნინო ბუჯანაძე და იქიდან პასუხი ისეა ყოფილა, რომ აი ნინო ბუჯანაძე არის რაღაცა რუსეთთან დაახლოების მიმართულება, რომ მე არ მოწონს ეგ ქალი და მე რაღაცა ფაქტორებს შემოდის, რომ თქვა მისი შვილი ესე და მისი ქმარი და რაღაცა. ანუ არც ერთ შემთხვევაში არ არის იდეური რაღაცა უკმაყოფილება ბუჯანაძისადმი, არამედ პიროვნული. ნუ ქალი არ მოწონს ეს ქალი, შეიძლება ისიც არ მოწონს, რომ ქალი არის ამ შემთხვევაში. ესეც არის. ანუ რამე იდეაზე დაფუძნებული განსხვავებული არ არის, რომ ქალი როგორც პიროვნება, რომელსაც აქვს რაღაცა თვისებები, ეს არის მიღებელი კონკრეტული ამოჩვევის ან ზოგჯერ პოლიტიკოსისთვის, რომ ოპერმოჩილად ეს, რომ აი თქვა უცნაური და არარაციონალური ესეთი პოლიტიკის მომხრეა შემთხვევაში, ანუ რა თქმა უნდა, თუ პოლიტიკოს აქვს რაღაცა ისტორია, წინარე ისტორია, რაც ვიცით, აი აქედან გამომდინარე შეგვიძლია რაღაცნაირად ამ ეს პიროვნულ ფაქტორს ხაზი გავუსვათ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ამას ცილდება ხოლმე, რაღაცა ფაქტებს ცილდება ხოლმე, ჭორებში გადადის, ან რაღაცა უკიდურესად სუბიექტურ დამოკიდებულებში გადადის ხოლმე. ბოლო ესეთი მაგალითი არის, მაგალითად სანდერ ლუსიო ვაჭრობს
am săracuș neoglar, nu se face nici un mod de portugez. Eu aici o spun, mă dăm înțeles, dar toate bitele sunt alte. Ce ori nu mergi internet și dau să dai, îmi smerere, îmi smerere să am rău sportiv, ești activ, dar ești ori când ești cum am găsit că ești activ, nu o pot întreba. Este ești ori ești tot la acest lucru, stau în așa lucru, sunt ștabile este. Ai mai multe ce cușin țin de la Istanbul și de aia care au poți cartole de să nu mă pare că nu mă zic că ce o să dau sunt ei. Și se pare că toți sunt tipul de de am mas virula ta mă pare că se mă au mi. Nu că e gata să fac factorii, dar să fac ce o grea, eu nu liberal de bebi. Și rat i hoti ați maxendeba, mai tot Saakashvili არის ცოლი მიატოვა და არის სექსუალური კაცი, ცნობილი ის არის YouTube-ზე ვიდეო. აი ესეთი რაღაც, არა ეს ამერიკის პოლიტიკაში შეიძლება არის ესეთი ბრალდებები, თუმცა იქ მაინც ცოტა იქ რაღაც თანმიმდევრობა არის ამ ბრალდებების, რა თქვა კონსერვატორული ქრისტიანული ჩო რაღაცა კრიტერიუმებია და იმის მიხედვით ზჯის თქვა თან პოლიტიკოს, რა თქვა თოლდუღარ და რაღაცა ეს იმ ქრისტიანული ნორმებს ეძლევა და ტრადიციონალური ხო და მონოგამიური ოჯახი, ამიტომ ზჯის ყოთ ფიქრობს რომ ის არის მიუღებელი. მაგრამ საქართველოში აი ეს თანდილი კრიტერიუმი არ არის რა, იმავე საქმე. რაღაცა ნებისმიერ რაღაცა შეიძლება რაღაცა სახეზე არ მოეწონოს და თქვას რომ რაღაცა ესეთი კაცი ან რაღაცა. ხო, აი ეს პარიქშია პირველადზე, რომ ეს ნიშნავს რომ უკიდურესად ირაციონალური არის პოლიტიკა. ეს შეიძლება არსებობს პოლიტიკაში, მაგრამ არსებობს სხვა რაღაცების გვერდით და არა იმ სხვა რაღაცების ნაცვლად, ხო? ან არ კონდეს ამ ყველა მნიშვნელობა პოლიტიკაში. ჩვენთან არის. მოკლედ აი ეს ფაქტორები არის, რაც არის განსხვავებებს, რაც აღიდებს. ხო, აი კიდევ მაგალითად ალასანი, ხო, თქო რატომ შეიძლება ხო თქვა, რა არის რომ აი დიდი განსხვავება ალასანი და რესპუბლიკელი მაგალითად ჩემს ბონდი როგორ იდეოლოგია დიდი განსხვავებია ის რომ თითქოს ერთმანეთს გონან და ან რაღაცა ხო შეიძლება სხვა მაგრამ ერთმანეთს არ განსხვავდება აქ კიდე შემოდის რომ თქვა ირონული ისინი შემოდის უკვე რომ აი რესპუბლიკელი რაც არ მოწონს შეიძლება რაღაცა მეტად ინტელექტუალები არიან მაგრამ ნუ ალასანი უფრო მისაღები არის ისე რაღაც ვიზუალურად რა ვიცი ირონული განსხვავება, რაც არ უნდა იყოს საერთოდ, იმიტომ რომ არ არის რაციონალური, ხო, ანუ იდეები უნდა განსხვავდეს, ხო, რეალურად პოლიტიკა რაციონალური შეგვიძლია იყოს, მაგრამ არის ეს დიდი ფაქტორი არის, რომ ზოგჯერ გაუგებარი საერთოდ პარტიებს ერთმანეთთან განსხვავდეს სახეების გარდა. აი მაგალითად, კიდე არის, თქო და ახლა გიორგი ვაშაძე რომ გამოყო ნაციონალურ მოძრაობას, ხო? რა ატომანო იყო, რა ის იყო აქ, ხო, ანუ რატო უნდა მე თუ არ მომჩები, რატო უნდა მივიცე ვაშაძეს, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას, ხო? ბოლომდე გაუგებარი არგუმენტი არის ესეც, რომ თქვა თუ ერთი რეგი არის მარტო ახალი სახეების გამო თუ რაღაც, ხო, რატო, ხო, აი ეს არის. ანუ პირველ პლანზე არის ეს პერსონების, რომელიც მე იმას არ ამბობ, კიდე დავაზუსტებ, რომ ეს არ უნდა იყოს არგუმენტად ან განსხვავების ნიშანი, უნდა იყოს ცხადი, ხო, რომ ადამიანები ვარ და ყველა ადამიანი განსხვავდება რაღაც ფიქსირები, ბუნებრივად მომწონს, ხან არ მომწონს. მაგრამ ეს არ უნდა იყოს ეს მნიშვნელოვანი ჩვენ თვითონ, როგორც არის ჩვენთან არის, ხო? ოკეი. მოკლედ ესეთი არის ჩვენი პოლიტიკური დისკურსი, ძალიან ისე უხეშად და უტრირებულად ვთქვა. ეს დისკურსი დიამეტრულად განსხვავდება იმის გარაც, რა დისკურსიც არის დასავლეთში, სადაც იდეებზე აქცენტი არის უფრო მეტად მნიშვნელოვანი, ვიდრე თქვა და ისეთ ნალაზებზე, თუმცა დასავლეთში ბოლო პრომოციის მანძილზე თქვა ის კითხულობთ ამ ავტორიტეტულ სოციოლოგიურ კვლევებს. სოციოლოგები ამაზე მუდმივად წუწუნებენ, რომ აი იდეოლოგიური ნაწილი უკან პლანზე გადადის და შოუ გადადის პირველ პლანზე და პიროვნებები, პერსონაჟები გადადის პირველ პლანზე, მაგრამ იმდენად პოლიტიკური კულტურა არის შილიან თამშიარია ეს იდეოლოგიები დასავლეთში, რომ ის იდეოლოგიური ნაწილი ბოლომდე არ იკარგება, მაინც არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ თქვა ტრამპის ნაირი ფიგურები რეალურად ხო აი ტრამპი რა იდეოლოგიის არის განაცნები დასადგენი იმიტომ რომ ხშირად ეს პოზიცია მათ შოუ ბიზნესის კაცი არის და მიუხედავად რომ ტრამპის ნაირი ფიგურები ამ საფრთხეს უქმნიან ამ ასე ვთქვათ იდეოლოგიებს და ბოლო პოლიტიკას მაინც არსებობს ეს პოლიტიკა დებატები იმართება და თქვა არის რაღაცა სია მთავარი კითხვები სადაც ერთმანეთს უსვამენ და იმის მიხედვით ამ შეიძლება გამოვთასხმები ვის აიდეოლოგიები, ვის აიდეოლოგიები, ვის ატომები, ეს ხმა. ამერიკა შეიძლება ეხლა შედარებით ნაკლებად ამ ტრამპის, მაგრამ ევროპაში გაცილებით უფრო მძლავრი ეს ფენომენია, თქვათ, აი ჯერემი კორბინის გამარჯვება ეხლა თქვათ ევროსტოში პარტიაში და არჩევნებში ამის ნაკლები და სტურია. გერმანიაში ჩაურევლებად არის ხო ეს რაღაცა დაყოფა პარტ
შორის რაღაც ნიშნებს მიხედვით, რაც იცის ამჩევა, ხო, ანუ რაღაცა პოლიტიკურ განათლებას ნაწილი ამჩევის, რომელიც და ოჯახში მიმდინარეობს ან ტელევიზიით, რომ თქოე შენაზე ამადან პარტიას მას მიწერ, რომ რაღაც იდეებს გამოხატოს საქართველოდან ახალ, ხო, როცა ანუ იდეების გამოხატოს ნაკლები აქცენტიანი, უფრო მეტად და არის ამ სხვა ფაქტორებს. ამას გარდა, ქართულ პოლიტიკაში არის ესე ვთქვათ ლატენტური დაყოფებიც. ანუ დაყოფები, რომელიც არ საუბრობენ ხმა მაგლა, მაგრამ ეს დაყოფები არის. აი ერთ-ერთი ესეთი დაყოფა განსაკუთრებით 2010 წლის იყო, მე მგონი, ხო, 10 წლის არჩევნებზე იყო, აი დაყოფა თბილისელებსა და პროვინციელებს შორის. Да, ну, вот ан ан თვითონ თბილისში მინდა ყოფა, აი იმ რაღაცა პროვინციელებსა და იტალიურ თბილისსა და შორის. Ам და ყოფს მომავალ არსაუბრონ იმიტომ რომ ბუნებრივი არის ბევრი ადამიანის განაცხადება გამოიწვია მომავალ არსაუბრონ, მაგრამ რაღაცა როგორ შეფარული მიჩნენები არის ხო, რა თქვა რომ აი მაგალითად შეიძლება გამიგია რომ ამბობენ რომ აი კონკრეტული პოლიტიკოსი არ არის ნულები, იმიტომ რომ მას არ აქვს ისეთები, რაც მაგოდეს ნაღდით ფიქსელს, ხო, და ფიქსელინა მე რაღაცა რაღაცა კრიტერიუმები ხო ამ ელიტარულობის თუ სვეტულობის ესე გამოძრავა. ხშირად ეს არ არის, ანუ თქვა ტელევიზიაში ამაზე მამალ არის საუბრები, რაც თქოშა წამჩოთ, იმიტომ რომ ბუნებრივად მამინ დავამჩო და დაკარგა ხო ამ საუბარო და ისო, მაგრამ რაღაცა შეფარული განსაკუთრებით ყვითელ პრესაში ხშირია ეს ვთქვათ ამაზე ფაზის გასმა ხშირია ხოლმე. განსაკუთრებით აქტუალური იყო მაშინ, როცა ლევან გაჩიჩელაძე იყრიდა კენჯს და ამაზე ხშირად აპელირებდნენ, ხიად არა, ისე ხიად არა, მაგრამ ესე შეფარულად ამბობდნენ, რომ აი ნამდვილ პირისები არ. ბიძინა ევაჩულის გამოჩენა, ეს გამოფა შეასუსტა ბუნებრივად მიხვდებით რატომაც, იმიტომ რომ თვითონ არ არის ამ მიეკუთვნება თქვათ ამ დე პოზიციაში აღჭდება ნამდვილ პირისულს არცერთ შემთხვევაში. ამიტომ ივანიშვილის გამოჩენა, ეს გამოფა შეასუსტა, თუ 2000 წელს ძალიან აქტუალური იყო რაციებისთვის, 2012 წელს როცა ივანიშვილი გამოჩენა დღემდე მეორე პლანზე გადავიდა. თვითონ ივანიშვილს სხვადასხვა ინტერვიუებში მინიშნება ქონია ამაზე, რომ ის არ უჭერს მხარს ასე დაყოფას მისთვის მიუღებელია და პირდი შოურა ცოფილია მისთვის ეს. და შესაბამისად მის მხარდამჭერებს შორის, რომლებიც სააკაშვილის რეჟიმს ეწინააღმდეგებოდნენ სწორედ აი დაყოფის წინააღმდეგებით, ზოგ შემთხვევაში ამ დაყოფაზე საუბარ, ამ დაყოფის წინაპარზე გამოტანა შეიძლება ნაკლებად ხდება ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მათი ეს უკვე ლიდერი, მათ ლიდერს არ მოსწონს ვთქვათ ეს დაყოფა. ამის ერთი დასტურია ვთქვათ, თუმცა რაღაც პარადოქსული შემთხვევები ჰქონია კიდეც, აი მაგალითად ამას წინაშეხვდა ტაქსის ძღოლი, რომელიც ოქარტული ოცნების ხარჯები და ამ კაცმა მითხრა ეს რაღაც ლარაზის ხელზე ავდიოდით რა. და ინახა ელენე ხოშტარიას პლაკატი და რადგან ნაციონალები შეიძლება იფიქრა, რომ ეს ლაკის მაჟორიტარი არის, მაგრამ ლაკები არ არის რა, ადგილობრივი არ არის, იმიტომ ნაციონალები ხო არ შედიან ამ დეფინიციაში და მე ვგონდა, რომ ეხლა რა იცის ამ ელენე ისეთია, ელენე ხოშტარი ისეთი რაც ნაღმა აქაუმა ვიზემა არ იცის, ამ მუნისპალს ეს ელენე ხოშტარი არ არის აქაუმა. და ამ დროს იქამდე სანამ ლაპარაკობდი პოლიტიკაზე, სანამ აქამდე მივიდოდით, ამბობდა რომ უაღრესად ყაოფილი არის ნარმანიათი, პირად ნარმანი, უშუალო ნარმანიათის, ქართული ოცნებითაც და ბატონ ბიძინაც და ყველა აბსოლუტურად იყო ამ ხოტყაში ასხა, მაგრამ აი ესეთი აშკარა არათანმიმდევრობა იყო ჩემი თვალწინ, ხო, იდრო ეგეთ ნარმანიას აქებდა მთელი 10 წუთი, ამდენ ჩაიდომდა პლაკატამდე და ეს პლაკატი რო დაინახა, უცხოთ ეს რაღაცა ურბანული შოვინიზმის თემა შემოვიდა, ანუ მთლიანად თავის საძინა დრო აღარ ქონდა უბრალოდ ამის დეკონსტრუქცია, რომ გამეკეთებინ მის თვალწი ჩამოვდიოდი უკვე ლარაზის შესახებ. მაგრამ ანუ ესეთი რა ხდება, ის დაბრუნება შემოდ არ არის ისევ არის რა, ესე ამ მოჩევის ამ ნაწილს ის დაბრუნება ისევ აქტუალურია უბრალოდ იქიდან გამომდინარე, რომ მათმა ლიდერმა, მათივე ლიდერის სიტყვებს თუ აციტირებ, ტრიუკი გააკეთა იმითი, რომ თქვათ არა თბილისელი არის მერი, ხო, ამ ქალაქ თბილისში, ეს
Asta e, da, am dat copa, e dat copa de nivel sus tot de bani. Doar am, cuat, așcar ar trebui de urmă să am cuat să acumere, ar trebui că l-am trebuit urban ușor în business. Tu mi-ai ho, mi-au rămâi în șeința ori de parte, și mereu am trebuit să mă gândesc la trebuit să evit, am trebuit să vii la țară, nu zic, trebuie să trebuit să coloritate. Da, să coloritate, sigur, dar am eu vii la țară, poate. Dar nici mă mereu, am și întors, tu ești schimb, dar am de urmă, eu mă arăt. Mașinile de hoștare, zic, mă arăt, dar tocmai mi se arăt, zic, de bani, dar sunt plisit, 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 SRI este dat într-o dată. Meu reat dat într-o dată. O paru mese de scrisă, cum am văzut, s-au urmă ambele, s-au fost sau urmă, are sotuna, sotuna, anu, expertizis, scoada, scoada, domeniu. Sapcea cartului expertiza, da, uțhovuri, da, sau urmă, zic, da, sau urmă, expertiza. Romeliu pro amateguliar, da, vinu pro medicis. Cartul este scoada, ce este standardul narativ, rad scrisă, da, iar este scoada, ima pe vii sau es, sau da, sau din uscoci, sau da, sau cam un stil de bara, ho, eu nu mi trebuie să fie, ari n-am așa simar de smartphone, ho, e chiar, iar asta sunt sau, nu e rău, n-am asta să fie tip. Ho, cu atât vivați în omul să mușau dat, cu atât al canal și o zdat, ei, ima, ragat se, ima, îți mete, îți zici, vidire, vivați am minț, s-a dat sau, da, cu atât e tițeli, am să pun să le dai iară, da, e sau, să ai mai mas, hidro, cu ea mas, a, nu ți-a cu ea, doar, de ce ușor, cu atât, s-a dat, hidrosisteme, nu știu, hidrovan, nu era alt. Are un mașină, smartphone, magra, Robert Citroen, Ramelsan, este un martsoar, martsoar, da, are si martri, hoi, am un domn, e sacio de la un sistem de tauzi. Cerchidom, tam e drog, zbog, are un orge buli. Nici nu ar ce ne bi, are un sistem de tauzi. Da, să vedem, are un sistem. Ho, s-a făcut scapă ce e sola, pe tehnologie, și am văzut, am văzut, vedem, e sistema. Nu cearșa în droși, o, ai mult, s-a făcut ca și s-a făcut droși, indrundele expertii sau cu care s-a mai sunt instituțion, tanamedrul, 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 tehnologul, tanamedrul, sunt pasul. Meore în hrăiul, ho, da, am avut în adunare, cu atât, mă gătesc la opa, este iar urmă, este nimința în s-a făcut sotul nostru, este sotul nostru, dar post s-a făcut sotul nostru, este sotul nostru, este nimic lucrurilor, instituțul sfoului de antrebări se țau, imat arau, tanamedrul, da, imitam ei de pe naim, să poate naci care vedeți cu tegrele, să am arăstor vedeți cu tegrele, să mă arăt și gâți neva, am cam o stile, sovrul mi se rog, am o stile, vă arăt, și gâți neva arăt. Mereu le înhri, tunța, nu am venit și să zic, să mă trebuie, nu am venit și să cartul vedeți neva, pur și șuie tăt. Am ahuit, sport, eu sunt, dar mi se pare în cerere. Ai național în mod dar mi se pare în cerere, dar nu și era de mult. Mi se pare în cerere, dar nu am dat trebuie de ea, ea, soduna, expertiza, adiția, nu am dat acheton. Da, să șem, da, să șem. Am luat ca natriul, scriteriul mi are să se dă să lui stum, s-a gândit, nu am spus, mi-e bun ca natriul, ho, mi-e bun ca natriul, ba, în balanță, da, sau lui. Da, sau lui, universitate și în balanță. Ara sunt toate organizații și oameni bine este. Dar sau zic că tu ai să acceptă, da, am să acceptă, poți să acceptă că n-am trebuit să mă gândesc. E să vezi, tunța, eseți, robot, ține de o plană, ne la ișleba, eseți ișleba. Gagar să ne trebuie, pirul ăsta, trebuie să cartul ăsta, nu-i SIS, SIS a numit anii cu tot, mă cam, am să știu, da, mi-ți e de medicină, pe o să-ți dau țărierul, Cartul Iotsenului SIA, Fantalandele SIA, are o agresă tehnocratiului, are antifat și etirovăți națională muzrăului. Magra mai înți tehnocratiului, dar tehnocratiului este criteriul mi-ar istoră de stup, dar s-au duci, ca antifelul în nebul, dar s-au legi, au s-a dămien, ca antifelul în nebul tu oară. Anu, am SIA și SIA e în cea ce chiche bune, s-a dămien nebii. Titcos, mai mati SIA bine, că s-a văzut să-mi s-a duci. Tot cu ESO, ar ordine. O da, într-o reguli, dar mere s-a dat un șoc de fol, să ai și o organizație și am cipe, și am trend, da, mi-a tot sunt sieși. E hai să-i pune pe oare să rezolvi, e să-ți fol, tot politicos care da profesorul de competenție, să ci eu politicul, dar mult stile, vă fol, dar mi-e politicul, dar mult stile, vă arată, mă tot am mintis azi, vă fol, dar e în esiți, fol de pe lucruri. Dar es ars, când scolă, vă am lucrez. Lumeriți ne-nă la ieșile, vă intră cartul, cartul nu alți nevamați, Dajíc ho a kompetence, co ty nis, co ty to, co ty nis, spadá spá, pornis, spadá spá, co ty nis, co ty nis,
საკუთარი თავის გამორჩევა და ეს ამით ის დაუახლოვდა ნაციონალურ მოძრაობას და ზუსტად აი ამ დროს როცა ეს სია ნახება ვაკორდებული ნაციონალურ მოძრაობის ხალხთან რა სიტყვიან ეს იმიტომ რომ ამდენი ხანი მთელი რამდენი წელი ვარყოფენ იმაზე რომ ესენი უვიცები და რაღაცა გამოდიან იქიდან რომ ეს დასავლენთება არ არის ეხლა რა სიტყვიან რა ავარდები რო არის ჩამწერელი და მაინც იგეს ამბობენ უიცები არიან ხალხი მაინც უიცები არიან გაუგიათო რომ ახლა ესე ყველაზე ინტერეს გაუგიათო რომ ჰარვარდი გაიარებდა და ახლა მოიმანოს ის ჰარვარდელები და ჩაწერისში მაინც უიცები არიან ამის მიუხედავად ეს ახლა გაქრება ნენელა იმიტომ რომ რეალობასთან როცა 100 დენაში არის ხო რაღაცა ტიპის ვიდეო ნენელა ეგრე გაქრება ანუ დამაზე დაყოფები გაქრება რაღაცა დაყოფები დარჩება თუმცა შეგვიძლია ვივარაუდოთ რა გაქრება რა დარჩება. აი ეს ორი რაც ვთქვით, მე მგონი გაქრება ნელა. მაგრამ პატრიოტ ალიანსის ოდაგრო, პატრიოტ ალიანსის რომელიც თავიდან დავით ახალმოსულის ყველა ძალიან კვეთრი ან თბილისელო პროვინციული ტერიტორიები დაიწეს. მაშმერე ასე რეგიონებში გავიდნენ თლიანად შეცვალეს ეს ტერიტორიები, მაგრამ ახალ რეგიონში მას როგორ აი პამიტი ხო თან შეიძლება დააკვირდეთ ბოლოს სამწერი წაიკითხეთ მათი გამოსვლები ინტეგრაც თავიდან არის აი ეს პირდაპირ უბანურ ჟამზე მე ნენელა იცვლება ეს თო წავიდე იქ იმაინას მოსაგალიოში ყარა ბინჯი და ხეთი იანას ყოლითხო და ხო რაღაცა საციალურ მომენტ ნენელა თვიანად ეს ეს ნენელა მომგონი რომ შეიძლება ეს ცოტნა უცხოთა მე მოცოდნა საკაცო და ეს ეს ნენელა შეიძლება ანუ ბუნებრივი ეს გამი დროგადის და უკვე ყველა ინერს ნახლებს ამ უცხოეთში და ყველა საუბრს ეს უცხოელი გომი და ნენელა უკვე ეს აღარ იქნება რაღაც ფაქტორი იმის გამო კი არა რომ საკაცო და დაფასდება იმის გამო რომ უცხოელი განხლება ექნება თავარი რა თქვა და აქტობებს უკვე და ესე არჩევენ ამ ხალხს ამბად სავარაუდოდ სამკალთურ განხლების სისტემა არ მომდის მეორე ხო ავტორიტარიზმი დემოკრატიის შკალას მე მგონი რომ შედარებით განსხვავებული ნელა წაიშლება იმიტომ რომ უდემდე ერთი და იგივე ტერიტორია ხო ქართულად ცნებას დღემდე არის ისტორიკა რომ ნაციონალური მოძრაობა ხალხსა წარმოდა ჩაგდა იდეები უნდა გადაიასახა ვიციქეს ხო ვიცი მაგრამ რატო არ ამბობს სხვა რაღაცეებს ნაციონალური მოძრაობა რატო არ ამბობს სხვა რაღაცეებს თავის თავს იმიტომ სხვა არაფერი არ აქვს ხო თუ ნაციონალური მოძრაობა რაღაცა ეტაპზე ანუ სხვა პარტია მისმა თუ ნაციონალური მოძრაობა არ არის ასე შეიძლება სხვა პარტია მაგრამ თქო თუ რაღაცა წარმატებულობა წარმატებულობა დაცა და ნაჩვენი ზარალს შეიძლება სხვა პარტია შექმნამდე ის დაუპირისპირდეს ქართულოცნებას როცა ეს აღარ ექნება ქართულოცნებას ეს არგუმენტად რომ ის შენი ოპონენტი არის ხალხსა წარმატებულობა თუ რაღაცა ხო ჩაგრავდა მე უკვე რა იქნება ავტორი არგუმენტი ხო ეს არის ძალიან საინტერესო და ეს ჰეროკრატია ეს ყველაფერი სწორედ აი ამის გამო ხდება რომ ამის გარდა სათქმელი თითქოს არაფერი არ აქვს ამ პარტიას ხო თავის თავზე ვერაფერს ვერ ითქვის ნაციონალურ მოძრაობაზეც ვერაფერს ვერ ამბობს ხო იმ რუსეთსაც ვერაფერს ვერ ითქვის იმიტომ რომ წარებული დარჩება მოსახლეობის თვალში ხო ამიტომ ისე რომ ამასაცეთებს რა რომ ისინი არიან არგონდნენ ადამიანის უფლებებს და სხვა სათქმელი არ არის ეს როგორ არის კი ამბობ იმ თქვას ესეც რო არგონდნენ მაგრამ კიდე რა so what და პროფესორი სხვარა სოვოთა სხვარა ხო აი ეგ უკვე ჩემი ეს ეს დროის გასწრა ეს უნდა გაქრეს იმიტომ რომ ერთ პროფესორი პარტია დაემორჩება დემოკრატიულ თამაშის წესებს თუ ესე წავედით და ეს არ უნდა აღარ იქნება იმ ფაქტორი იმიტომ რომ თუ დააკვირდე თქო რაღი დემოკრატია და მეტი დემოკრატია ისევ მივიღოთ იმედი ხო ნაციონალიზმი ეროვნული შკალა ამისი გაქრობა ჩემი აზრით რთული იქნება მითუმეტეს ამ ფონზე როცა ორივე პარტია ამ ფონზე როცა ძლიერდება პირიქით ეს დაყოფა პატრიოტ ალიანსი აძლიერებს ამ დაყოფას და ეროვნული ეთნიკური ნაციონალიზმი გამოაქვს წინა პლანზე მათ მართლმადიდებლად დავით ახალმოსულმა ცოტა გავახარეს ეს ჩვენ ლექცია ბოლო დროს ჩაიტარა გენეტიკური გამოკვლევა და ამბობდნენ რომ ჰაპლოტიპი რაღაცას მიეკუთვნება არის ეთნიკურად ქართული და მოკლედ მისი წინაპრები საქართველოს მოვიდნენ რაღაც რამდენიმე წელს წინ და ჰაპლოტიპის მატარებლები იყვნენ და მისიც არის და ამით გამოირჩევა ის სხვა ქართველების და ამაც არ არის ნამდვილი ქართველი იმიტომ რომ ჰაპლოტიპი არის რაღაცა ის არ თავით დნმში ხო დნმში
ai spelatelis, spelatis, tot cât lideris, roli am neacem ce de vanis, mă zahien zmiere, în princip și, es kide, dar da, mi te buli mazerom, ce kide, dite dar da, mi te buli, sau da, ideologie, vis, mi te arabis, haris, se am de-a mi te arabis, ideologie, mi te arabis, roța, partea sa, se ideologie, mi te arabis, lider, mi te arabis, mi te arabis, mi te arabis, mamă, ți-a arabis, zala, trai, sunt de zahinaris, este ideologie, lideri, iar în șantoș, sa ce e o șiră, Proța ar pierde în halsta, vilața cilio, mi-ți cae tienem, sa politica și odisna mu din fome, se divide, nu vilața aia, sa cilio, sa care omul îți cae tienem, halsta omul să-ți spașim coșii, uce sa aia tienem, da. Ichina va mi-a să fac și albăt chide vicneva, este un bilon, bilon, are ideologie, factor, din plasă vicneva, dar nu te rog. Am tot ideile, rolul albăt ar este a doua dată, cred că, complet. Idivește, de acolo, tot pironul brother, pironul ne-a bizgan și uva zemat, hasiet, se dă mai psihotic, se dă carisma, se dă oameni să stane. E ca, am zis, dar nu am și eu la parac, de se lucru serios, nu am zis la parac, de ha, nu la parac, ho, pro academiul la parac, mă gândesc, e sari, ce mi-a măcosat, e sari, arăt, nu e sketchy, mi s-a, arăt, ce eu mere, pro camite, pe camite, arăt, de ce am o alu, de su pro, tot înseamnă să ne urmăm, mi-a arăt, să-ți fac vorbit. Asta e minte, dar am arăt, ți-am înhalit să vină, interesi am cartul politicului discursului sunt mimarta, colegii sunt interesi virului și am hold cu atât sajt sajarul partul sau să vădă prin interese, am mai colegii sunt interesi. Sunt cu atât sajt sau colegii temă românesc, domnul să fie acolo, fără două sacțe, ne arată țarine să interesuă, pentru că tu să vreau să poate pe politică, cu acolo și linea cu idee, medicinele în ceam de tăsaltă, nici în site-ul și e vera cu oameni, în ceam politică, să mi-e doar o tau în ticate cu ei, tu trebuie bine, am asta. Ai mai arăt că, vreau de să-ți mac interviul țăian cu recentan, როგორც ექსპერტი ან თქვა პროკურატურ პოლიტიკის ან მასე კარტო პოლიტიკაზე ნუ კოლეგები საქართველოს რომ ჩამოდიან ხშირად პირველ მეორე ეს მეკითხებენ ხოლმე ეს მემარცხენე პარტია რომელია და მემარცხენე პარტია რომელია და რა მემარცხენე მაგრამ ხო აქედან ვიცით მე რა არის არც ერთი მემარცხენე და არც ერთი მემარცხენე არ არის ანუ ძნელი არის ფაქტობრივად ლეიბორისტებზე კიდე შეიძლება და კიდე ისე მაგრამ ესენი არ არის ეს დედა აქტუალური ცენტრი არ არის პოლიტიკის Tanche, centralul partidului, în țară, care are de zi, mai jurnal, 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 მაგრამ ამის მაგალითები რეალურად არსებობს. ბევრი არ დამეკითხოს, მაგრამ რაც დამეკითხოს სამხრეთ კორეაზე, ტაივანზე და იაპონიაზე, სამ დემოკრატიულ ქვეყანაზე, მეტად ხოლმე ჩვენზე დემოკრატიულზე ალბათ მაინც. აქ იქაც არ არის მემარცხენე მემარცხენე პირველ პლანზე, სამივე განვითარებული ქვეყანაა, სამხრეთ კორეის კლიენტში და პროდუქტი ერთ სუმასახაზე იტალიისას უდრის, ანუ განვითარებული არის პრინციპ შეხვედრა, ხო ტაივანზე მეტად მეტი არის და იაპონია ისიც. ისედაც. Mai naclăbi tausuplebari, cu politicuri, să scoate, mi s-a măcar cu tausuplebari, să arăți să încă mânci. Mă gândesc, da, să rugăm o premie, iar arăți, mi-e mai să ne mergem, iar arăți. Dar eu aș mă gândesc, poate să vreau tot o temă, arăți, ce e ceva cine ta, a tu șei, de sahele, se șugă, pentru că e rău, că trebuie să sahele, ce e vorba, mă gândesc, nu tai șei, te-ai smerit, ce e ceva de. Sanctă Coreași, acolo tema aris, Chile Coreași, în dar nu bine vorbeva, am izgărși în Corea, că nu întâlnim politicul discurs. Dar mere iară spate, tauri tema este aici, mere iară spate. Sanctă Coreași, o du liberare, rămâne de țarul titre, am dat de sari tare, nu liberare. Este cu hit, cu braut, am dat salul de criteriu unit. Da, tu poate ai mai academiul de criteriu unit, pentru a să zici, tu scoți la un colegi menține, de hop, la zis, ისინი არიან ლიბერალები, ხო რაღაც რაღაც სხვა არის ეს, ლიბერალები არ არიან, მაგრამ რაღაცა სხვა წარმონაქმნიან. მაგრამ ისეთი ნაციონალისტები არიან ისინი, რომ ის ლიბერალიზმი არ შეიძლება ჩაიქოს დასავლური ლოგიკით. დასავლური ლოგიკით ლიბერალი არის მაგალითად ჰილარი კლინტონი ან ბერნი სენდერსი, მაგრამ ისინი უფრო ბერნი სენდერსი ან ამ საფრანგეთის შემთხვევაში
Germanii sunt și germanii social-democratului partii, în germanii liberalului partii, britanii sunt și laboristului partii, în liberalul-democratului partii, SNL-ul liberalului. Și conservatorii schimb, britanii sunt conservatorii partii, dar germanii sunt social-democratului partii, ei sunt schimb liberalului, iar în primul rând, vidurile majorități ai liberalului români, să ne sunt coleși. Am tot lucrul și eu merg ceai, tot spun liberale, tot zahăm în zânăriere, eu s-a cătoșul zahăm în relație de liberale, de pe liberale, s-a tot ca hresat naționalist, o iată, și sunt lucrul și eu la liberale, eu am că e de la și eu, ho, național în zonă, lucrul și eu, sunt liberale, eu sunt teritoriul, dar nu pot să mă lapar, pot să și eu, eu sunt poze pot. Ho, veri, am anarat, s-a anarit, tot ca ați înțeles o prioritate, suis, are anarat, ho, am s-a retopit, ne masă să este o ce mai este cea piro, ce mai mai este meu resti, piro, ce mai este cea tare, s-a tașului. De bucă, ho, piro, piro, cea tare, cum e, ho, meu reetate, meu rămâne cea tare, cum e, ho, mai ales s-a întors cu organizațiile alte, am stat în filo, am stat în filo, dar s-a tașului stat în politică, de masă s-a îmbogărat, îi mai stau ușul, că mi-e și ea, ca ajută să crezi ține, o tambolul, homosexualul, de ce am făcut la martor, am stat ție, rog, am liberat, parcă, ho. Mandra, i se vede am sâmbătă colegi, sunt sauria. Es, eha, ac ide, zalien adulieri, rom eurocentrizm, dau ca o detra, eurocentrizm, tocat, eurocentristul perspectivă, și-a văzut amas, imită rom. Și-a cu aluții, sauri, romelie, am și-a întoară, și pot discursăți, Vyklad tedy odkud i tradice i dana zmodis všechny plošky ukoda chod, my jim zelte pravidla kolo bufy a všechny. Tu diskus se vyklad, ho a kdo čo jen veri na můj vyklad, jim rád sa universálový perspektivy, da nám a schovne čem chodat, a nás imáne to rád šilí, da. A šilí na tu šel chedovat, dávne chodrom, chodas orive sáhu sú legitimu rubánu, kdyby týkis diskus, on tau skut, on silceš. Dacă nu te-ai rămas în teorie, cum am zis rebeliar, ar fi zis rebeliar, ai venit dacă ai set tipii sindrom, atât de ori vorbim cu mai Walters, America, filosoful studiit, romelic am zis, oala cultura asta, tu tau istoria asta, simartrevi, da, istim simartrevi și mintul, da, se poate vopeli în depetit. Ez amași are alții simatle, nații dobri, tunța mei mai însu universalul simatle, în vihrebi, are universalului culturului simatle, are Europa centrezi, are individualului, poate ceni individualului, poate ravața cantinului, categoriului imperativului. Magra, am culturul argument și ez culturului argumente, poate culturului relativismi anii, de tavă, cum dăm tădere, relativismi anii, culturului pardobitul, ravața haresfit, a martla aris chansak da kolegis da diskusii drosats amas qolebonom lobse sedmetat ar gadavide tam aira evropul evropa evropul etnocentrizmshi imitom ro is da operatsi kare et evropas chamovalda mas a esenialis universal da orbis chamovalda istoris ragatsa etapze ragatsa faktorebis gamo da, sakratul ce așa cum dau opimsa, răgața mizezia, și el eu mi-am înțeles să dau opimă, răgața mizezia cam așa, și răgața haierii din formosul de dau opimă, răgața istorul ma mizezia, ma gana pilupa e dau opimă. Me, tu plirom amiz gamo, tu ramișe slovnine cuen, cartul silțeși, amiz dau opimă iar opțors. In Europuli mecanicurat gadamu hebas, iar nu mi-o pot, heli, arami dimanentul e etichetul meu tau ca Mă joar mult, că mă joar mult cu construcțiul, este unde e o să iese, este ales America și iese, Europa și iese, este ales America, este la mai iese cu ochi, ca ce? Tot mă iese cu armă în zonă, este de iese, mi-e doar și ei zonă. Este la față chiar dat bolul, ai am simțe și ieși din tine. Criticii te au caut de imi să arăți ai. Stam, criticii de-a mere, ii că ne bădă și eu până arăți. Ho? Ei s-a nișat cu armă, mi-e mărțcăne arăba, dar arăți ai. Nu am mărțcăne, mă grăb. Mi-e mărțcăne, arăți izi arăți. Ai am și de context, rațarec, dacă putem să înceați culturul context. Cultura este ca orbis, am culturul și din mușaos. E zahar mișoala în cartul mărțului însuia, dar văd de votez, salvați, publici și mitie. E zahar mișoala, anima și de mitean, mohtes, ragața tipis, mei mărțului însuia, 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 mei măr
მოდის პოლიტიკაში, ძირითადად აქტივისტები და აკადემიაში გავრცელებული არის დასავლური დისკურსი და ყველა ყველა წაკითხული ოკეი ეს იქ ხდება, მინარე ფილოსოფიზე და იმის მიხედვით იგივე და ისე გამოტანაში კი არ არის პრობლემა პირიქით, ხო? რაც მე კარგს. Ანუ პრობლემა არის იმაში, რომ როცა თქვენი ეზიანდება კონტექსტთან, აცტენაშია კონტექსტთან, იმის გამოტანას აზრი არ აქვს, ვერ გამოვა ის ვერცერთ შემთხვევაში, ამიტომ კონტექსტიდან უნდა მოვიდეთ, რაღაც ის გამოტანა თუ უნდა ჩვალეში. კონტექსტმა უნდა მოხდეს რაღაც ახალი. Da, ara, am avut ხელოვნური გადმოტანა თავ უნდა მოხდეს. Ai გირჩია კარგი მაგალითი ამისი, ფოტოშოპის თუ დააკეთებით, რომ იმდენად გადმოყაი ამასთან. Ეხლა გაუგიათ, რომ ამერიკაში ლიბერტარიანელები ხარს უჭერენ მინერალის თავისუფლად დაყენებას. Ну, წავიკითხეს ეხლა ეს ყველაფერი, ყველა მიცით ეს არა რომ პოლიტიკოსი და მთელი ლიბერტარიანული ფრთის პოლიტიკური პარტიის და ლიბერტარიანული პარტია ცალკე ხარს უჭერს ამას. Da, საქართველოსი სამასთან გირჩევები მიწერდნენ, რომ აი ჩვენთან გერმანული არის დაება, ჯერ იქ ხო ძალიან გამართლა, ძალიან გამართლა მიერავს დაება. Და ხა ჩვენთან წარმოგედი არის დაება, ჩვენი სოციალური გაჭირების ფონზე, ქართველების სპონტანური ხასიათის, თქვა მიდეგილებების, ალკოჰოლისადმი სიყვარულის და თქვა ჩვენი კეიპის კულტურის ფონზე, რომ შემოიტანო იარავის თავისუფლად დაება. Ik era starba ta makas kontekst ik asiaris damasen ta energy coordination association is iaris asociacia ta takia tsetasolia asociacia isini tavian munkhre tsodnebia ro tvat bashi rotsa milifa iaris sashuna dato და ის თუ არის კარგად აღწერილი პროტესტანტი ამერიკელი, ამას გაითვალისწინებს, მაგრამ ეხლა ქართოს რევოლუციის შემდეგ პარში როცა მიიღალი იარაღი სახში უნდა დატოვო, იმისი ალბათობა რომ თქვა ამას რაღაც მიიღება ამ კულტურულ ნორმას, ხო? ნაკლებია, იმიტომ ის თქვა შემკვრელი საერთო ნორმები ნაკლებია ის აქა ისეთი კულტურული რელიგიური თუ ასე სხვანაირი, ხო, უფრო თავისუფალი საერთო კულტურა. ამ გაგებით. ამიტომ ეს ძალიან დიდ პრობლემას გამოიჩენდა, როცა გამოიწვა სხვა გაკონტროლება გაჭირავს. ან იმათ აი გაიგეს იქ ამერიკაში არის ეს და პირდაპირ გადმოვიდეს მიწერდნენ ბოლოს ეს და ფეისბუქსეც და ისე თავიდან რომ კარგი იქნება რაღაც მოხდა ამას და ყველაზე არ დაურიგოთო და არ მოხდება ეს. ხო, რაც არ ხო. კიდე ახლა ბევრი რაღაცა მაგალითად მოტან შეიძლება ეს რაღაცა პირდაპირი რაღაცების რა მე ვქონი ახლა შეიძლება შემთხვევა სამიკითხოს რაღაცა რომ აი ძალიან კარგად მუშაობს ატკაც ამ ქვეყანაში და ძალიან შესაძლებელი რაღაც არის, მაგრამ ის ახალდოა საქართველოს, რომ საქართველოს სხვა ეკონომიკური პირობა აქვს, სხვა სოციალური პირობებია, სხვა კულტურული პირობებია, ყველაფერი სხვა არის. ხო, აი მაგალითად, აი იგივე ხომ მარცხენიანი და პერსპექტივაში შევხედოთ, ხო, შვედეთმა შეამცირა სამუშაო დღე და 5 საათამდე, რამდენი საათამდე დაიყო მაგასთან, 5-ამდე თუ 6-ამდე, ბოლო საათამდე. ხო, აი საქართველოში რეგიონ გააკეთე, ხო, როცა შედეთი არის საერთოდ სხვა სხვა პოზიციაზე, აი ამ გლობალური ეკონომიკური პერსპექტივიდან რომ შევხედო, სხვა პოზიციაზე არის, ისედაც აქვს მთელი ინდუსტრია, რომ მას აღჭირდება იმდენის მოზიდვა, საერთაშორისო ინვესტიციების თვითონ შეიძლება სამი განახორციელოს ინვესტიცია დომინანტური ქვეყანა არის ამ ეკონომიკურ ბაზარზე, პერიფერია კი არ არის, ცენტრი არის. ის რაც ცენტრში მუშაობს, პერიფერიაში არ მუშაობს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ და რეგიონ გააკეთო, შვედეთთან კონკურენციის დროს, თქვა და სხვა კონკურენტთან კონკურენციის დროს, რომელიც ცენტრსთან ნახევრად ცენტრს წარმოადგენდა, ვალენშტაინის ტერმინით რო დავყოთ რა, ანუ ცენტრი ნახევრად პერიფერია პერიფერია. იქ არ მუშაობს, იმათთან კონკურენცია არ მუშაობს, ყოველ დამარცხებელი აქვს. ანუ პირდაპირ არ გადმოვა რაღაცა, რაც მუშაობს, ხო? ეს არ ნიშნავს, რომ თქო ჩვენ არ უნდა ვიბრძოლოს შემთხვევებს და უმჯობესებს და რაღაცა, მაგრამ პირდაპირ რაც ცენტრში მუშაობს, ის არ გადმოვა ვერ გადმოვა პერიფერიაში, რომ სხვადასხვა პოზიცია აქვს ცენტრს და პერიფერიას. აი მაგალითად ეხლა იგივე არის, რომ ეხლა ძალიან უხეშმარად ამას ალბათ არც არავინ მოითხოვდა რაღაც სისურველი არის, მაგრამ აი ისე რომ წარმოვიდეთ არგუმენტისთვის, რომ ეხლა ბერნის ენერგი ითხოვს 1.15 დოლარს და ჩვენ სხვა მოითხოვოთ ეხლა. ხო ტრენდი რეალურად არის მოწოდი. მინიმალ ქვეყანას 4.15 დოლარს, რაც ამერიკაში ვერ დააყოფილეს სამწუხაროდ, იმიტომ რომ რაღაცა ისინი შეიქმნა ფორმული, იმიტომ რომ არ მოჭოდა უკეთესი დიამ თითქმის აღარ არის უკვე თვის წესრიგში.
Gyuntani ați citit cu toți mizarul, sau mai multe mizare cu toți toți. Tunca pentru toate zâmbetele, să zicem că acest congres este prerogativ al președintelui Sarkozy, așa cum spune Mușoania. Mogleta, eu am simțit în Beirut sau Sorat, că e roșeva, ce am mogleta, să ai sunt ce ai în cartul politicul discursin, în discursul și în care era să tapă pe ei, dar rămâne un unicalul real în culturi. Tu ești cea mai mare dată, arată ideologie și arată istoriul, ține pirobe, de economicul, socialul, de culturul, ține pirobe, când am zis cea mai mare pe bas, ai este SET, și le dare să arată în interiorul de a iraționalului, tu ți-a plăcut să o mese SET, iar ea nu s-o dă la SET. Partia este, arată mi se zăvie, că nu doar că o să hai în ecuare, că nu de. Arată mi se zăvie, că am idomat. Și mai întâi, când ea reșe, s-o alut, upro mușoadomani, upro upreani, neba tu am capul și grida, tau îți scăt o perioadă, ăsta ară mi-s gare, dar nu doar mi-s gare, dar n-au ținut bat, ravața, dar nu vorba reparața, am dat pe mi-s pisa, aris, s-a cu amuzo. Echa, es cempia din medgatul scrăbit, am dat din aia, s-o apară cu șirat, mi-i picrie fond, eru ai ravața, si surele, poti și tai ravața în vulgar, nu-i spus, bar, ravața, ravața, șirat din meu, da, mi-i cam orice, nu tau să-i mai zic, rodi sunt la murce, stimara, ra, ho, acu s-a ravața să zboare, ro, efti de aici, nu, mara, arce, ba, e sar, mai în zice, ba, cultura, și am tot, șei zile, ba, e sculptorul, spus, ravața, mișor, oni, eru, mi se-ți veru, tu de, eru, veru, vazre, viezre, cargat, an, ce e, ce mi strategie de, cu ce ni strategie are solirom în cultură și în chiar modul care ne-am luat în cultură să rapăță. Deci, da, mi-am zis cultură, o altul cu amărțică și ce o altul ține are ce ni. Amitom, ce mi-am zis mișoare, este o cagă de amului curiot. Să nu știu ce să zic, cagă de amului curiot. Să nu mereu cu aia, când auzi că pipsim asta tu, rolul șeie de bășeie solos, raibii șeie de bărana, biceu șeie de bărana, că tot timp ce Isem șeițul să văd ce nu bine. Ai mai gândit, mi-e ras și-am uitat de rați aralis am discurs și care mi-a dat fost, mă gândit că și-am întâmplat să tănăstor sami discursuri, sami n-am rați aralis să ai tot ce-ți discurs. Ai mai gândit, tănăstor văză de rilă bără, că mi-a zis o dacță o vreari, ceacolă, mi-am zis, da, mă, s-o toac să nu tăcut, an tu rilă bără, că Isem din tănăstor văză la bără, imat indien, izgaru că este o creia, să utarieva, discurs, discreditația. Imat fana societate, ai magalitate șaua n-a să-și lui, că magalitate mi-s partii, este de bolsul partii, scunde este losungi, didas, țauartane, da, pari să nu se țauartane. Anu ara legalura țauartane, vorba aia zic expropriația, nu-i că tu am zis rambut. Ai am spus, ho, este sare tana sorba, ho, tana sorba, zi ideea are rom, șenitul didas, chiar artane, didare, are bi, inațile, pe colectiv, pasul, zgebul, bas, s-a zonat în baze, dar diders, dar moralul lui argumentii ar trebui să argumentii chiar, dar diders ar moralul lui. Asupra, de exemplu, parun ca Ios, în instituțiu, s-a zonat în baze, și că trebuie cam vitardes, nu mă să fie să fie toată rom esicetebi isetive mișolovania didrești isetive ședeges motor didrești rupzare am sazogat o sicetezi la bargeala trantime o zdarela sa zopo are la paragin moralul consensus se coela asa timași discurs hotit cum iscola asa discurs fau cum am ața radicalul mi zgana lucruri dar aci vor arut alat dar e hau că tana storbe ideea arteba sa sa ciu am pun zi igi eu stuit maga că tu uit cu meru că da sa fădă dumneca izar dos mi le lați un milionerie mere veci mărău și aici avana te urmul trafne o bine ara vața po anu da e carga un discurs tau isi argumenti da tau isi cu ala prin da e carga ho anu rați rați să simă dule și am argumentis arsi rați adic da e carga Igi vei așa întâmplări vredele mohta în mașină, toată mainstream discurs și Margola și oată zi este toată ce încă a ieșit, oată zi a zis, în citul cartul ăsta mi-a șignit, am mai zis, că mai mari să ne parte ea, tu mă zic să ne dă tau, zi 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 Mai știu că Magdalena și Mătcoaro este codexul are Rosa Luxemburg și Otsu Neba. Este tot tot este tot. Anul partii, da, e tipul de titlu, e tipul de poziție, cum am mașină, cum e ședere americană, cum ar vrea să fie în cartul ăsta, mașină titlu, e tipul de poziție.
და თვითონ ქართველოს მშინითაც არიან თქვა პოლიტიკოსები ერიკაშვილი რომელიც ამბობს რომ თქვა ის არის მემარჯვენეც ნახა თქვა ცენტრისტი ვადენ და მემარჯვენე რო ხან ის თარდა და კვატორი არ მემარცხენე პარტიის ლიდერი რომ მემარჯვენე იყოს და მემარჯვენე ცენტრისტი ვარ რო ხან ამბობს მაგრამ მოკლედ ესეც თავისთავად ასე თქვა ხელსუშლის დისკურსის ჩამოყალიბება ზოგადად პარტიაში ერთ პარტიაში რადიკალურად განსხვავებული პოზიციის ადამიანები არიან, როგორ შეიძლება ერთ პარტიაში იყოს ორი ადამიანი, რომელსაც კარდინალურად განსხვავებული პოზიცია, წარმოიდგინეთ, რომ ერთ პარტიაში იყოს დონალდ ტრამპი და ბერნი სანდერსი. რა უცარეთ ერთმანეთთან არაფერი, ხო? მაგრამ ერთ პარტიაში იყვნენ. აი ეს რაღაც არის ჩვენ და ყოველთვის რაც ხელსუშლის აი ამ შემთხვევის დისკურსის ჩამოყალიბებას გარემოს და ხო ალასანია ხო ასე თუნდა თქვა რომ მინიმალურ ხელს ეხა წამოწია წინ ალასანია ამასო თვით ალასანის პარტია რომ თვე შეგეყო 500 ლარი საარჩევნო რეკლამაში ამ ტელევიზიაში ამ დროს იმავე ალასანიას მემარჯვენე პოზიციებია სხვა საკითხებზე მაგრამ მინიმალურ ხელს აქვს მემარცხენე პოზიცია და ეს ჯერ რო არა სერიოზულია საერთოდ არათან ინტერვიუა და უკვე რეცენდურია ასეთ იმას ხო და პირებს ანუ ეჭვება ხო რა რამდენი რეალური დაგება ხო პენსია ხო პენსიის რაღაც მსგავს ამბობს ანუ და ამავე დროს ეს ალასანის პარტია თავისუფალი დემოკრატები არის ევროპული ლიბერალური პარტიების ალიანსის ALDE-ს წევრი და ეს ALDE არის ლიბერალ მემარჯვენე პარტია მოკლედ სოციალ ხო არის იქ ქრისტიან დემოკრატების გარეთინება სახალხო პარტია ასეც ქვია ევროპული სახალხო პარტია არის სოციალ-დემოკრატების გარეთიანება, სოციალ-დემოკრატიული პარტია, ასო რაც ახლა მაქვს და არის ეს ლიბერალური გარეთიანება ალდერვარის და არის რადიკალი მემარცხენეები აი დილინკე და ისინი სადაც არიან სირიზა, ისინი ცალკე არიან, ხო? ეს ALDE არის მემარჯვენე პარტია, მოკლედ რა. ანუ ჩაობები მემარჯვენე ლიბერალური პარტია. თავისუფალი დემოკრატები არის უკვე არა იმ პარტიის წევრი, აფილირებული წევრი, წევრი. თანაფეს ეს იდეები ეს უკვე თავისთავად ეჭვწიწვებს და თოთა რაც არის ეს აბსოლუტურად მაგრამ ჩამოუყალიბებელი ჩამოუყალიბებლობის ჩაბერტილებას თოვდი მაშინ გამოდიოდეთ და შედის სოციალ-დემოკრატების არიანში ან გავიგებთ სხვა მასშტაბი იქნება ხო იმიტომ იმათ არა საერთოდ არ არის მიმდინარეობა სხვა ლიბერალური ლიბერტარიანული პარტია გარემოს დაცვის იგივე რომ ესე ყველა აპელირებს ამ თემით მაგრამ რაღაცა თანმიმდევრული პოლიტიკა გარემოდაცვის დაცვის არცეც არ აქვს გარდა მწვანე პარტიის რომელიც ქართულოს ნება შეუერთდა და მწვანე პარტიის ლიდერი ამართლებს ახლა უკვე იმის რომ ხესებს მშენებლობას და გარემოდაბრუნებას და კულტურული ნაკვირობის და ამაზე არის ყურე და ორი მაგრამ ხესებს მშენებლობას ნამდვილად ამართლებს უდო ეს ის მაგალითად ანუ ესეც უკვე თრიან და მიდეზის კეთაც ეს ამსახურება რომ ქართულს მე შეყარონს რაღაცნაირად ეზიანებს და შენს იდეას და შენ ამ ამდის გამოდი ხარ და ამარცხებ უფრო შენი მოდის წევრი ხარ და იმ კრანის წევრი ხარ და იმ პრემადის თქო ლიდერის მიმდევარი ხარ მოკლედ აი ეს ის ნუ ასე მინდოდა მეთქვა და ბოლოს კიდე თქო დავუმატებ ამას რომ იმისაც რომ ეს რაღაცები რაც ჩვენ გვინდა რომ იყოს ქართულ პოლიტიკაში ეს რაღაცები შემოვიტანოთ, ჩემი აზრით პროგრამა იქნება რომ დავიწყოთ იმის ანალიზის რაც არის. რა და დავწერ კითხვა რატომ არის. იმიტომ ამ კითხვის და შეუძლებელი არის იმის გააზრება თუ საჩელება მოხდეს განხორვა. დიდი მაგრამ არა არა რატომარი მაინც და მაინც ესეთი განსხვავებები ხო? ანუ და მეორე კითხვარი რომ რა უცნობელია რომ კონდეს იდეური განსხვავება. არა, ანუ რა უცნობელი კონდეს იდეური განსხვავება, მარცხენა მემარჯვენე ღერძზე და არა დაუშვა იდეური განსხვავება მონოლითურ არა მონოლითურ მართლობაზე, იმიტომ რომ შენ ნაციონალური პარტიის სახით ყავს კონსტიტუციური ანუ როგორ ხარ ყველა ამ შეოთა ჯგუფი
რომელსაც მართველობა ძლიერი ხელით მიაჩნია ძალიან კარგი და უცდელო რაღაცად რა. ანუ ეს ხალხი სანამ ქაოს იქნება საჭირო დაყოფა არის ეს. ერთის მხრივ მონოლითური პარტია და მეორეს მხრივ პარტია, რომ შორისაც რაღაც განსხვავებები არსებობს. Კი, ბოლოს ბოლო იმაზე გეთანხმები, რომ საჭირო დაყოფა არის. პირველი მასალაში საჭირო დაყოფა არის, იმიტომ რომ არის მონაწილე, ხალხს უჭერენ ისეთი ძლიერ ხალხს, რომ კინის ხო, ამიტომ საჭიროა ეს. ამას გულისხმობდი, რომ უნდა დაუკვირდეთ ამას, რომ საჭიროა ეს, რაც არის, ხო? მაგრამ ეს კი არ მეტყოს რომ საჭირო არის, მე ვთქვი რომ ეს ნელ-ნელა გაქრება, იმიტომ რომ იქით კი მიდის ქართული პოლიტიკა, რომ ეს აღარ იქნება მთავარი ფაქტორი ჩემი ეს. რა შეიძლება პირველ საქმე მე რატომ მოვიყვანე ეს მაგალითი ერთ ქართულს ემაში არის ეს განსხვავება. ეს იყო მაგალითი იმისა, რომ თვითონ იდეის დისკრედიტაცია ხდება იმით, რომ პარტიის შიგნით გვაქვს ორი რადიკალური განსხვავებული პოზიცია. ანუ პარტიის შიგნით პლურალიზმი არ ბიჭოში არის, პარტიის შიგნით პლურალიზმი უნდა იყოს, როგორც არის დემოკრატიული პარტიაში ამერიკაში და როგორც არის სოციალისტური პარტიაში გერმანიაში. უნდა იყოს ცხადიარი, მაგრამ როცა პარტიის პლატფორმა საერთოდ არ აქვს, ეს თვითონ იდეის დისკრედიტაციას ნიშნავს. ბერნის ენერგეტიკული ეკონომიკური კამათობა ერთმანეთს ეს იდეის კატეგორიას აღნიშნავს. ეს ნიშნავს, რომ რაღაცა დემოკრატებში ვინ რაღაცა უთანხმოება არის, მაგრამ ისე რაღაცა საერთოს იზიარები, მაგრამ როცა პარტიაში ნიყავს და ყავს ნეოლიბერალი და ყავს მემარცხენე, ეს უკვე იდეის კატეგორიას ნიშნავს, როგორც ნეოლიბერალიზმის ისე მემარცხენეობის. ნეოლიბერალიზმის აზრი ეკარგება, როცა სოციალისტებთან ხანმაში აქვს პარტიაში ხორანა ნეოლიბერალთან. ან მის პანდერ აქ არც ნეოლიბერალი ხარ და არც მომაცე რაღაცა სხვა ხარ მაშინ ან რაღაც უნიკალურად ქართული ხარ. ეს არის რაღაც შენ არსებობ ენდემური ან იმანენტური კატეგორიები. შენ ის შეგა პროცენტული კატეგორიები სადაც ამ შეიძლება იყოს რაღაც არის გამიგა. ამის აუცილებლად შენ ზე თამადაზე არ. ხო. ან აი მე მაგახან იყო დასუბიტორიკულად თითქოს და ჩემთვის ცხადი უნდა იყოს რანაირი ნეოლიბერალი ხარ თუ მემარცხენე ხარ ხარ პოლიციაში და ჩემთვის ცხადი არ. ნები ხა რა ხდები იმიტომ რომ ის ის ისე რომ მაგ ყოველ აა რა ევროპაცენტს თავი უბრალოდ საერთოდ მარტო რამის როცა თქვა და თუნდაც ჩინეთში იყოს ამ თუნდაც ევროპაში როცა ერთ პარტიაში ორი რადიკალური პოზიცია არის იმას ამბობ რომ მე იმის სწორია რომ მე არის სწორი ორი რადიკალურად განსხვავებული პოზიცია არის ორი პოზიციას ეკარგება აზრი მე თანაუთანში არა არა შოშარა ევროპაცა ევროპაცი რა აი ორ აბსტრაქტულად ვაუბრობთ ევროპა და აუცილებლად ერთი პარტია და ორი ერთმანეთზე რადიკალური პოზიცია ორი პოზიციის აზრი ეკარგება რა ანუ არც ნეოლიბერალი არ არის ის და არც სამეცნიერო იმიტომ რომ საერთოდ სხვა რაღაცასთან გვაქვს საქმე საერთოდ სხვა ტიპის პოლიტიკასთან გვაქვს საქმე ეს არის უბრალოდ ზუსტად აი ეს თქვი ევროპული კატეგორიებით აღწერა სიტუაციისა მაგრამ თვითონ სიტუაცია რეალურად საერთოდ სხვანაირია, იმიტომ რომ არც ერთი არ არის, არც ერთი არ ჩდება ამ ევროპულ კატეგორიებში, რა ვიცი, ამის თქმა. აი განსხვავებული იდეოლოგიის პარტიების კოალიციაში ყოფნა ამ წარმოგვიდგენთ გერმანიის მაგალითად CDU SPD-სთან კოალიციაში თქვა და მეცნიერ შემთხვევაში შავები ციფრთან ახლანდებოდა პარტიების ფორმირებას და ყველა ეს წლების მაძლდამდებული კულტურა საქართველოს რეალობაში განსხვავებული მიუხედავად რომ იდეოლოგიური სხვაობა რეალურად არ არის თავის მაგალითად იდეოლოგიების კრიტიკული პარტიები რაღაც აფარებენ ამ იდეოლოგიებს რა მიზნით თავს გაუკვეველია დღემდე ჩემთვის ან რამდენად წარმოუდგენია სხვადასხვა იდეოლოგიის მქონე პარტიების კოალიციაში ყოფნა და რამდენად პროდუქტიური შეიძლება იყოს ასე ა ფორმით ფორმირებული თავობა საქართველოს მაგალითად ну амис сафа хшира амис брод сачироба дгеба рак прагматори сачироба дасолечи германи хо ай маг магазис сасау мишолоани ари ам сарчин системс уснадет могут сарчин сходосно типи сарчин системи арсебос да зокиет типи сарчин системаши როგორც არის თქვა მაგალითად გერმანიაში ეს კოალიციები აუცილებელია ის რომ საერთოდ თავობა ფუნქციონირებს სხვანაირად უმრავლესობა შეიძლება ა ზოქოპანაში მაგალითად თუმცა არ არის ეკონომიკაზე მაგალითად ფინეთში მაგალითად შეიძლება არ ფინეთში შვედეთში შეიძლება უმცირესობის თავობა არსებობს ანუ თავობა 50% ვერ გადალახავს მაგრამ მაინც შეადგინოს უმრავლესობა ამ მაინც შეადგინოს თავობა სწორედ ამიტომ შვედეთის სოციალ-დემოკრატიული პარტიის არ უწევდა კოალიციაში შესვლა და ეს არის პარტია რომელიც რამდენიმე ათწლეულის მანძილზე გაუჩერება კი ხო ხელისუფლებაში ამ წესის გამო რო არ უწევდა ანუ შეიძლება როდორ 50-ზე ნაკლებს იმ ძალიან ძლიერი 50%-ზე მეტის დაგროვება აგროვებდა 50%-ზე ნაკლებს მაგრამ მაინც არ გინდა კოალიციას
Da. Ac ne sacartul radians, zustat inor modelos, titmis zustat ara. Titmis inor modelos meore, sanat aris, tocată, evropașii. O șoedite zustat ara, zic, procurori, magram. O să văd ce întâi, în afară, proporțiul sistema, a fost sami zoși mie deputate, iar proporțiul sistema, sami zoși sami de iar majoritarul. Ასე პირობებში გარდაუვალი ამ კოალიციებს რო არ შედგეს, უბრალოდ თვითონ სისტემის სამშენო სისტემიდან არ მიმდინარე და მე ვუძვი არ ვიყო მომხრე, არ ვიყო მომხრე, ხო მაინც მომხდება ეს ამ ისეთი რაღაცაა, ანუ ეხლა მაგალითად ქართული ოცნება სანაციონალო ევროპას ეხლა ამარჩენებს დავინახავთ, რომ აუცილებლად ექნება იმისი თქვათ ინტერესი, რომ შევიდეს კოალიციაში სხვა პარტიებთან. Amis gamo artsalasani da artsrespublikele somelis saurodomis sami partiebi arian ar gamouvitskhat artset partiestan koalitsias shesla esefiat aut kontroli vigatsastan arshelot koalitsias da ragatsa tamash tamashoben rom me partiestan stiluben metnaklebat ketelgantsobili utiertobis khomas ასე პარტიებს ახალ Kingsmaker ვიანი კომუნი პარტიას, რომელიც ინგლისური იმაში რა ქვია პოლიტიკის მეცნიერების ტერმინოლოგიით Kingsmaker პარტია, რომელიც რომელსაც შეუძლია მოიყვანოს მეფე მოკლედ, ანუ შემოიყვანოს მრავალი პარტი. Რა შეიძლება მე თუ არა რა ანუ საჭირო თქვა ეს კოალიცია, ჩვენი საჭირო წესები როგორც ჩვენ გვაქვს, ამას თუ გავყვებით სადაც არ არის ვერ შეკილო მცირე თავრობა ჩვენში. Bunebre საჭიროა ეს და უკეთესი და უმჯობესი არის თუ ერთი და იგივე ლიდერის პარტიებს შორის ერთმანეთთან კოალიციაში, მაგალითად ნაციონალ და ეს თავისთავად მოხდება კიდეც, მაგრამ ისე რომ ის იგივე ტიპის თუ ჩამოყალიბდება იდეოლოგიური ისე, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ძალიან არის იდეოლოგიური თანხმოდრები საზნაკი ან დაყოფები შეეხო უფრო საურონდოა. Thank you.